იწყება სპილოს შესახებ. გამარჯობათ ბავშვებო, დღეს მოგიყვებით სპილოს შესახებ. რამდენად დიდია სპილო? სპილო არის ყველაზე დიდი ხმელეთის ცხოველი. აფრიკული სპილო შეიძლება იყოს 4 მეტრის სიმაღლეში და იწონიდეს 6 ტონამდე. აზიური სპილო პატარაა, 3 მეტრის სიმაღლით და 4-5 ტონა წონით. სად ცხოვრობენ სპილოები? სპილოებს შეხვდებით აფრიკასა და აზიაში. ისინი ცხოვრობენ ტყეებში, სავანეებში და ზოგჯერ უდაბნოშიც კი. რითი იკვებება სპილო? სპილოები არიან ბალახის მჭამელები და ყოველ დღე 150 კილომდე საკვებს ჭამენ. მათ უყვართ ბალახი, ხელის ფოთლები და ხანდახან ყვავილებიც კი. ყველაზე საინტერესო ფაქტი სპილოს შესახებ. სპილოს აქვს დიდი ხორთმუნი, რომლითაც სვამს წყალს, ჭამს და ნივთებს იღებს. სპილოს დიდი ყურები ეხმარება სიცხისგან დაცვაში. სპილო ძალიან ჭკვიანი ცხოველია. მათ შეუძლია ერთმანეთის ამოცნობა, სწავლა და ერთმანეთთან ურთიერთობა. სპილოს შეუძლია წყალში ბანაობა და ცხვირი ჩხეფების გაყრა. სპილოებს აქვთ მეგობრული ოჯახები და ისინი ძალიან ზრუნავენ თავის პატარა სპილოჩუკებზე. პატარა სპილოჩუკებზე. ძალიან სასაცილო რაღაცა არის. სპილო დედამიწის ყველაზე კეთილი ჭკვიანი ცხოველი. თუ მოგეწონა ჩემი ვიდეო, დალაიქეთ ან გააზიარეთ. ნახვამდის.